მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. როგორ იქნება შეხვედრა ჩაფიქრებულ პიროვნებასთან? რას გეტყვით ის? გაინტერესებთ ხო? როგორი იქნება თქვენი შეხვედრა ჩაფიქრებულ პიროვნებასთან? რას გეტყვით ის? რას იტყვებს გეტყვით? როგორი განწყობით იქნება თქვენს მიმართ? ნახუთაბა, თქვენს წინაშია ოშო ძენ ტარო. ტარო ლატარის პრინციპით მუშაობს. ვინც ახლა ნახავს აი ამ ვიდეოს და აი ეს სათაური დაინტერესდება, როგორ ჩატარდება თქვენი შეხვედრა და რას გეტყვით ის? აი მათვის იქნება ეს ვიდეო. ეს ინფორმაცია. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მის მინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი. მოდით ნახოთ ახლა. როგორ ჩაივლის დღევანდელი შეხვედრა კონკრეტულ ჩაფიქრებულ პიროვნებასთან? რას გეტყვით ის? როგორი განწყობით არის ის პიროვნება თქვენს მიმართ? ნახოთ აბა. როგორ ჩაივლის თქვენი დღევანდელი შეხვედრა? შეხვედრა ჩანს. ორიანი ციფრი შეხვედრა ჩანს. ეს არის რაღაც ხანგრძლივი განშორების შემდეგ შეხვედრა. თქვენ ბედნიერად გრძნობთ თავს. ამ ხანგრძლივ განშორებას თან ახლდა თქვენი ფიქრები, თქვენი სევდა და წარსულზე ნოსტალგია. ნახოთ მისი გრძნობები თქვენს მიმართ. სანამ შეხვდებით ერთმანეთს. მისი გრძნობები. ამ პიროვნებასაც აქ ჩანს წარსულზე ფიქრები, თორე ის სხვანაირად თქვენ არ შეხვდებოდათ. მას სურს ეს შეხვედრა, მას სურს თქვენთან ურთიერთობის გაგრძელება და ის ცდილობს, რომ ყველაფერი დაივიწყოს და დაიწყოს ახალი ფურცლიდან. ურთიერთობა თქვენთან. ხუთი ციფრი, ხუთი. ეს არის სტაბილური ურთიერთობის შემდეგ რაღაც ახალი კიდევ, ახალის დაწყება, ახალი მუხტით დაწყება ურთიერთობის. ამ ურთიერთობას რამ შეუშალა ხელი? შეუშალა ხელი არეულმა აზრებმა, ნეგატიურმა განწყობამ. ამას შეიძლება ხელი შეუწყო ახლობლების ჩარევა, შურმა, რომელიც ცდილობდა ამ თქვენი ურთიერთობის გაფუჭებას, უარყოფითი ნეგატიური ადამიანების გარემოცვა. აბა ვნახოთ, როგორი ადამიანები ტრიალებენ და ვინ არიან ეს ადამიანები, როგორ უყურებენ ამ ურთიერთობას. ნახოთ. ამ ადამიანებს თქვენთვის უნდათ უფრო უკეთესი, თითქოს ეს პიროვნება არ ემეტებათ თქვენთვის, გესმით? უფრო უკეთესი უნდათ. თქვენ გიყვართ ეს პიროვნება, თქვენ ეს გინდათ, მაგრამ ახლობლებს ქვეცნობიერად ისინი ცდილობენ, რომ რაღაცნაირად ხელი შეგიშალონ. ცუდად არჩანან ეს ხალხი, ვინც ერევა თქვენს ურთიერთობაში, ნამდვილად ცუდად არჩანან. ესენი არიან: ერთი ადამიანი მაგალითად აქ ჩანს, ძალიან გამოცდილი, ცხოვრებით გამოცდილი პიროვნება, ძალიან კეთილი ადამიანი და უყვარხართ მთელი გულით და სულით და ზრუნავს თქვენზე. და აქაც ჩანან თქვენი მეგობრების წრე, რომლებიც გვერდით დგანან თქვენთან და თქვენი ბედნიერებას სურთ. და უნდათ რომ რაღაც ახალი დაიწყოთ ცხოვრებაში და გამოხვიდეთ აი ამ პიროვნებიდან, გესმით, რაღაც აი ამ მოჯადოებული წრიდან, რომელიც გაკავშირებთ თქვენ ამ პიროვნებას. თქვენ ტრიალებთ აი ამ პიროვნების ორბიტაზე და ვერ გადიხართ ამ პიროვნების ორბიტიდან, ასე ვთქვათ, მისი ცხოვრებიდან. რა თქმა უნდა, ეს გრძნობები გაქვთ თქვენ და იმიტომ ვერ გადიხართ. იყო პერიოდი, როცა მარტოობა ჰქონდათ და მარტოობა ტანჯავდათ და ეცით რა არის, მაგრამ თქვენი გული იყო სიყვარულით სავსე, მონატრებით სავსე და რა გინდათ, მოხდება კიდევაც ეს შეხვედრა. ეხლა ნახოთ შეხვედრა, როგორ ხედავს შეხვედრას
შეხვედრას უახლოეს დღეებში. აბა შევხედოთ უახლოესი დღეები. რა მოაქვს უახლოეს დღეებს თქვენთან მიმართებაში? აი ამ კონკრეტულ პიროვნებასთან დაკავშირებით. პიროვნებასთან შეხვედრა და მისი სიტყვები. რას გეტყვით ეს პიროვნება თქვენ? როგორი განწყობით იქნება? ნახოთ. მისი პირველი სიტყვები რა იქნება? უახლოესი მომავალი, უახლოესი დღეები. რა მოდის ამ მომავლიდან? აბა ნახოთ. ჩანს შეხვედრა. თავდება თქვენი მარტოობა. იცით რა არის? თქვენ იგივე წრეზე სიარული მოგიწევთ. დიდი არაფერი არ შეიცვლება. პიროვნება ისევ იგივე რჩება. იგივე პიროვნება და ვნახოთ აბა თქვენი ფიქრები, თქვენი განწყობა იმასთან დაკავშირებით, რომ ეს პიროვნება არ იცვლება. და ვნახოთ. აი ზუსტად თქვენი ფიქრები. თქვენ ხართ რაღაცნაირად იკეტებით საკუთარ თავში, რომ გეგონათ ყველაფერი უფრო უკეთესად იქნებოდა. ნახოთ შეხვედრისთანავე ამ პიროვნების თქვენს მიმართ დამოკიდებულება შეხვედრისთანავე, შეხვედრის დროს. ეს არის თქვენთვის ერთგვარი სასიხარულო, საბედნიერო, ასე ვთქვათ, აი რაღაცნაირად გული აღიჩქროვდებათ რაღაცნაირად და ეს იქნება სტრესი. ბედნიერებისგან მოგვრილი სტრესი და იცით რა არის? მანიპულაციას ახდენს თქვენსას. მინდა გითხრათ, მანიპულაციას ახდენს თქვენსას ეს პიროვნება. თქვენს ემოციებზე თამაშობს და მოსწონს, რომ თქვენ გიყვართ ის. თითქოს აი ამ გრძნობით იკვებება ეს პიროვნება და მას რაღაცა ემატება, იკვებება ამ ენერგიით, გესმით, იკვებება რაღაც საკუთარი თავის მიმართ, თითქოს უფრო თავდარწმუნებული, თავსაკუთარ თავში დარწმუნებული ხდება, გესმით? აი თქვენ რომ გიყვართ, თქვენ რომ აი ასე აფასებთ მას, მასაც მოტივაცია ემატება საკუთარი თავის, გესმით? მოტივაცია და საკუთარ თავის მიმართ შეფასება. ურთიერთობა, რომელიც საჭიროებს კურნალობას. დიახაც, ურთიერთობებით საჭიროებენ კურნალობას, არა მარტო ერთი ადამიანი. ურთიერთობა, სადაც რაღაც ისეთი შეუსაბამო ენერგეტიკა არის, გესმით? აი აქ პიროვნება ჩანს ენერგეტიკულად გამოფიტული, მისი ენერგოინფორმაციული ველი არის საკმაოდ დაბინძურებული ნეგატიურად და ეს აისახება თქვენს ენერგეტიკაზე და თქვენს ბიოველზე. რა თქმა უნდა, ახლა არ გაგიკვირდეთ თქვენ, ამაზე მე მქონია საუბარი. შეყვარებულები უცვლიან ერთმანეთს ენერგიებს, გესმით? თუ მაგალითად ის მას აქვს უფრო მეტი ნეგატიური ენერგია, შეიძლება თქვენ დაგიბინძურდეთ ის ბიოველი, გესმის, ენერგოინფორმაციული ველი, აი ეს სფერო ბიოველი, რაც უკვე ყველამ ვიცით, დღეს უკვე ეზოთერული ცოდნით, ასე თუ ისე გვაქვს რაღაც გარკვეული ცოდნა ეზოთერიკაში. ბიოველი, აურა, ენერგეტიკული არხები, ანუ ჩაკრები, ხო, ეს ყველაფერი, ეს არხები ბინძურდება, აი როცა საპირისპირო სქესთან ვიჭერთ საქმეს და თუ ამ ადამიანს აქვს ნეგატიური ბიოველი, ნეგატიური, ანუ ბლოკები, გესმით? ჩაკეტილობა, აქ ჩანს ამ პიროვნების ჩაკეტილობა. ნახეთ, დაბინძურებული ბიოველი, სასწაულად გამოფიტული ბიოველი. თქვენ წარმოადგენთ ამ ადამიანისთვის ერთგვარ დონორს. აი, თქვენ ხართ დონორი მისთვის. ენერგეტიკული გაცვლა, გამოცვლა ხდება თქვენ შორის, თქვენსა და მას შორის. თქვენ მას აძლევთ კარგ ენერგიას, მაგრამ მისგან რაზღებულობთ. ხო ხდებით? რაზღებულობთ. თქვენ კვებავთ ამ ადამიანს და ამიტომ მინდა გითხრათ, რომ უნდა დააღწიოთ თავი ამ პიროვნებასთან ურთიერთობას. ეს შეიძლება კაცებზედაც რეზონირდეს, შეიძლება ქალებზედაც რეზონირდეს. ქალებისთვისაც პიროვნება, რომელიც ყოველდღურად ფიქრობს ადამიანზე, ის უკვე აი შეუცნობლად, ქვეცნობიერად უგზავნის მას ენერგიებს, გესმით? უგზავნის და კვებავს და კვებავს. თუნდაც ის პიროვნება არ ფიქრობდეს თქვენზე. ის წარმოადგენს ობიექტს,
და თქვენ ხართ სუბიექტი, რომელიც უგზავნის ენერგიებს, ობიექტს, კვებავთ. გესმით? ის ადვე თქვენ ეცდებით თუ არა მისი ცხოვრებიდან გასვლას, ის გამოჩნდება იმ წამსვე თქვენ ცხოვრებაში, შეგახსენებთ, რომ არსებობს, რაღაცნაირად გამოჩნდება, რაღაცნაირად შეგახსენებთ, ეს არ არსებობს, რაღაცნაირად შეგახსენებთ, იმიტომ რომ იგრძნობს, რომ რაღაც ენერგია დააკლდა თქვენგან, ყურადღება მოაკლდა, ყურადღება, რომელიც ყურადღებასთან ერთად მიდის ენერგიაც, გესმით? აი მე მაგალითად ვფიქრობ ამ არკანზე, ხო? ჩემი ენერგია მიდის აი ამ ფურცლისკენ. გესმით? ყურადღება და ენერგია მიდის ერთი მიმართულებით. ამიტომ გაითვალისწინეთ, შემოკარგებო, ვისკენ აგზავნით თქვენს ყურადღებას? ვიზე ფიქრობთ? მისკენ მიდის ენერგია? თუ არ გინდათ, რომ თქვენ ენერგია გაუგზავნოთ მას და თუ არ გინდათ, რომ გამოიწვიოთ ის, აი მაგათაც ზოგს უნდა მეტად გავიდეს შემი ცხოვრებიდან. ზოგს უთქვამს მამაკაცსაც და ქალბატონსაც, როგორ მინდა, რომ გავიდეს შემი ცხოვრებიდან. მაგრამ როგორ გავა, როცა ფიქრობთ მასზე? ვერ გავა. თქვენ უნდა შეწყვიტოთ ფიქრი, რომ ის გავიდეს თქვენი ცხოვრებიდან. ხო ხვდებით? აბა ნახოთ მისი სიტყვები, რას გეტყვით, როგორი განწყობით იქნება ამ შეხვედრის დროს, რას გეტყვით? ეს ადამიანი გეტყვით, რომ ძალიან მოენატრეთ, უთქვენოთ, რომ ძალიან გაუჭირდა და ასე და ასე შემდეგ. მაგრამ ეს არ არის თქვენთვის გამოსავალი. თქვენ დაიწყებთ იგივე წრეზე გავლას. იგივე, არაფერი არ შეიცვლება უკეთესობისკენ. ისევ იგივე კონფლიქტი მოხდება. აბა მოდით ნახოთ, რამდენად შეძლებთ თქვენ მის შეცვლას. ესე იგი, როგორც ხედავ, აქ ჩანს პიროვნება, რომელიც მაინც და მაინც ბოლომდე თქვენ არ მოყვებათ, არ მოგწონთ, არ მოგწონთ რა მიმართულებით იცით. ეს პიროვნება ან არის დამოკიდებული წამალზე, ან მოსაწევზე, ან ალკოჰოლზე, ან ფანატიკურად არის დაუშვათ გადავარდნილი სასულიერო მოღვაწეობაში. Ну, რაღაცა ფანატიზმი ახასიათებს ამ პიროვნებას, რაღაცა ფანატიზმი ახასიათებს ნამდვილად. ნაძნელია, იცით, მასთან ურთიერთობა, თანაც ენერგიებს გართმევთ. პიროვნება, რომელიც არის წინდაუხედავი, როგორც ახლად ფეხადგმული ბავშვი, ის ნაბიჯებს დგამს და მისი ყოველი ნაბიჯი არის ისეთი საშიშროების შემცველი. და ასეთი პიროვნება თქვენს რას მოგიტანთ? თქვენი თვალების ახელა ჩანს აქ, ანუ რას გულისხმობ აქ? თქვენ შეიძლება ჩაითვალოს, რომ აი ეს შეხვედრა თქვენ რაღაცას დაგანახებთ, რაღაცას. აი ცოტა ხანს გაგრძელდება ურთიერთობა კიდევ და თქვენ განთავისუფლდებით ამ ურთიერთობიდან. თქვენ დაინახავთ რაღაცას, თვალები აგეხილებათ, გაძლიერდებით და თქვენ ცხოვრებაში იწყება ახალი პერიოდი. და ნახოთ, რა პერიოდია ეს. იწყებთ ბრძოლას. იწყებთ ბრძოლას პირველ რიგში საკუთარი თავიდან. თქვენს თავს ეუბნებით, რომ ასე არ შეიძლება და იწყებთ გასუფთავებას, თქვენი გონების გასუფთავებას ძალიან ისეთი უარყოფითი აზრებისგან, რომელიც ამ აზრებმა თქვენ მოგიყვანათ აქამდე. აი თქვენი ახალი მიმართულება ჩანს, ახალი ენერგია, ახალი სწრაფვა, ახალი ბედნიერი ცხოვრებისკენ. და ნამდვილად არ აყოვნებს ეს თქვენი მონდომება და წარმატებასაც ელოდეთ. წარმატება, დიდი წარმატება მოდის თქვენს ცხოვრებაში. ეს ჩათვალეთ როგორც ბონუსი სამყაროდან, იქიდან გამომდინარე, რომ თქვენ უბრალოდ უნდა შეძლოთ ამ პიროვნების მიმართ ზურგის შექცევა, გესმით? და აქედან, ამასთან ერთად, თქვენ შეგინარჩუნდებათ ის ენერგეტიკული გარღვევა, რაც ჰქონდათ ამ პიროვნებასთან დაკავშირებით.
ენერგიას შეინარჩუნებთ, იმ ენერგიას, რომელსაც სამყარო გიგზავნით თქვენ. იმ პიროვნებას თავის ენერგიას უგზავნის, რასაც იმსახურებს ეს პიროვნება. თქვენ თქვენს ენერგიას გიგზავნით, რასაც თქვენ იმსახურებთ, ხომ გესმით? ამიტომ ყველა ჩვენს ენერგიას უნდა მივხედოთ, მოვუფრთხილდეთ და არ უნდა ვანიაროთ ასე. ჩანს თქვენი წარმატება, წარმატების მოვარდნა, ეს ჩათვალეთ როგორც საჩუქარი სამყაროდან. ნახოთ და იცით რა არის ამ წარმატებასთან ერთად მინდა გითხრათ, რომ ეს ისეთი წარმატება, თავბრუ დამხვევი, ისეთი წარმატება, რომელიც დაგავიწყებთ ყველაფერს, აი რაღაცა პერიოდი დაგავიწყებთ ამ ადამიანს და აი ამ შეცდომასაც, რასაც თქვენ ამ ადამიანთან მიმართებაში უშვებით, შეცდომას რაც გულისხმობ, რომ თქვენ ეს ადამიანი რომ შემოუშვით თქვენ ცხოვრებაში, ეს უკვე შეცდომაა. და ნახოთ აბა ამ წარმატებასთან ერთად როგორ მოუფრთხილდებით თქვენ ამ წარმატებას. კიდევ და კიდევ ვიმეორებ, წარმატებაზე ისაუბრეთ ძალიან ცოტა ხალხში ისაუბრეთ ძალიან ცოტა, იმიტომ რომ წალქვეშა დინებებია აქ და ძალიან ადვილად რომ არ წავიდეს თქვენგან ხელიდან, რომ არ გაგიზღდეთ ეს წარმატება. ამ წარმატებასთან ერთად მოდის ახალი ურთიერთობა, აი ეს უკვე ნამდვილად მომწონს, ეს არის ურთიერთობა, რომელიც მენტალურ დონეზე ხდება შეყვარება ორი ადამიანის. აი ეს არის უკვე, ეს უკვე არის საფუძვლიანი ურთიერთობა, რომელიც არ არის მარტო ფიზიკურ დონეზე, ცხოველურ დონეზე და აქ არის ჩართული სულიერება, მენტალური მხარე. ორი ადამიანის ესეთი ურთიერთობა ჩანს, სადაც გული მართავს და სული მართავს, სული და გული მართავს ამ ურთიერთობას. აქედან შემიძლია რომ ამოვიღო აი ეს ორი წარმატებული არკანი. აი ამ წარმატებულ არკანთან შემიძლია ესეც გავაძლიერო, ნახეთ. შეგიძლიათ დასკრინოთ აი ეს სამი არკანი, როგორც თქვენი გზანკვლევი. როგორც თქვენი გზანკვლევი ცხოვრებაში ბედნიერების გზაზე. დასკრინეთ, შეინახეთ და დაიაქსრულებოდეთ ეს ინფორმაცია თქვენ. შემოკარგებო, ვინც ახლა მიყურებთ, ვინც ახლა მისმენთ, ვინც იწერს აი ახლა ამ წუთში, ვინც იწერს ჩემს არხს, ვინც გამოიწერეთ უკვე, დიდი მადლობა ყველას, რომ მიყურეთ, რომ მისმინეთ, რომ ხართ ჩემთან ყოველ დღე და ეს მაძლევს დიდ ენერგიას და დიდ სტიმულს, რომ ისევ და ისევ განვაგრძო თქვენთან ერთად მუშაობა და ტარო საჯარო გაშლა და თქვენი გახარება, თქვენი სიხარული, ჩემი სიხარულიც არის ეს. ამაში დარწმუნებული იყავით, რომ მართლაც ესეა. გულწრფელად გეუბნებით. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლას, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამემესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. როდის როგორ, ანაირად მოიქცეთ სიტუაციები, როგორ უნდა წარმართოთ, როგორ უნდა იყოთ ამ სიტუაციებში, ევროპაში წახვიდეთ თუ არ წახვიდეთ, რას მოგიტანთ ესა თუ ის გზა, ესა თუ ის ნაბიჯი, ესა თუ ის პიროვნება და ასე და ასე შემდეგ. შეკითხვები იქნება თქვენი, თემატიკა იქნება რა თქმა უნდა თქვენი და ტაროს ინფორმაცია. აი ასეთნაირად თქვენ იქნებით ასეთი ინფორმაციით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. ასე გვეხმარება ტარო ჩვენ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის ფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.